გამოიკვეთა ამ გამოძიების შედეგად, რომ იქ იყო სახელმწიფო გადატრიალების მცდელობა, ყოველ შემთხვევაში კონსტიტუციური ორგანოს დაკავების მცდელობა, პასუხისგებლობის საკითხი უნდა დადგეს იმპირების, ყოველ შემთხვევაში პოლიტიკური ლიდერების, რომელიც ამაში მონაწილეობდნენ, და თუ იყო იქ გადაცდომები, ესე იგი კონკრეტული პოლიციელების მიერ, რა თქმა უნდა, ესე იგი პასუხისგებლობა უნდა დადგეს მათიც, მას რო თავიდან გადაედგა ეს ნაბიჯი, ეს იქნებოდა გიორგი გახარიას ძალიან დიდი გამარჯვება. მას თავისუფლად შეეძლო შემდგომში უკვე, ესე იგი როგორც პოლიტიკური ლიდერი მომავალში არჩევნების ოცნების სათავეში ჩამდგარი. არ ქონდა მნიშვნელობა ის გავრილობა ჩაჯდებოდა იმ სკამზე თუ დარბაზში იქნებოდა. ნაციონალური მოძრაობა და მასთან ახლო მდგომი ევროპული საქართველო, რომელსაც გადატრიალებები არ უნდა, მაგრამ თუ მოხდება ახლოს იქნება, გახარია ამ შემთხვევაში აბსოლუტურად პასუხისგებელია ეს ფლიანაც მთელი პროცესის, მაგრამ მისი გადადგომა ახლა არის ფარსის ტოლფასი და უკუღმართობის ძნელობა და იმავე ახალგაზრდებს მე აქედან მინდა ურჩიო, რომ ნუ გახდებიან თავიანთი ჩაციების მძევლები. ისეთი შემაწწუნებელი ფაქტები მოხდა იქ, ძირითადად თვალისინათლის დაკარგვას გულისხმობ, ფორმა სამა ადამიანმა თვალისინათლე დაკარგა და ეს არის ყველაზე დიდი შემაწწუნებელი ფაქტი და დანარჩენი იქ არავითარი ეს რომ არ მომხდარიყო, არაფერი დამერწმუნეთ, არავითარი ზედმეტი კითხვები არ გაჩნდებოდა.